ქუთაისში გემო ფესტი მიმდინარეობს ქალაქის 3 დღის მანძილზე ყველაზე გემრიელი ფესტივალის მასპინძელი იქნება. ღონისძიებები თეთრი ხიდის მიმდებარედ ჩატარდება. ქუთაისელებსა და ქუთაისის სტუმრებს საშუალება აქვთ დააგემოვნონ როგორც ტრადიციული, ასევე იშვიათი და ნაკლებად ცნობილი იმერული კერძები. ფესტივალში იმერეთიდან 50-მდე ღვინის, კვების და სამეწარმეო ობიექტია წარმოდგენილი. ქუთაისის ისტორიულ ნაწილში მოწყობილია კვების სივრცეები, სამეწარმეო და ღვინის ბაზარი, გასართობის სივრცეები და ფოტოზონები. გემო ფესტის ფარგლებში გაიმართება კონცერტი. ფესტივალის მიზანია რეგიონებში ადგილობრივი სამზარეულოს პოპულარიზაცია, მეწარმეების ოჯახების ხელშეწყობა, შიდა და საერთაშორისო მოგზაურების ნაკადების ზრდა. ქუთაისი მე-13 მასპინძლობს გემო ფესტს ამჯერად უკვე 3 დღის განმავლობაში, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო მოგზაურებს აქვს შესაძლებლობა, რომ დააგემოვნონ იმერული კერძების ახლებური ვერსიები, გაეცნონ ადგილობრივ გასტრონომიას, გაიცნონ ადგილობრივი მეწარმეები და სამასპინძლო ობიექტები. 50-მდე მონაწილე ყავს წელს, ღვინის ობიექტები, ადგილობრივი მეწარმეობა, სამასპინძლოები და ვფიქრობ, რომ გემო ფესტი კონკრეტულად ქუთაისისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და წარმატებული პროექტია. კიდევ ერთ ძალიან მაგარ ფესტივალს მასპინძლობს ქუთაისი გემო ფესტ. ჩვენ იმერული ესკიზი დღეს პირველად ვართ წარმოდგენილი ფესტივალზე და ძალიან მაგარი ემოციებით ვარ. ძალიან ბევრი სტუმარი გვყავს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ფესტივალების არსებობა, იმიტომ რომ არიან ობიექტები, რომლებიც ნაკლებად ცნობადები არიან და ესეთი ფესტივალები ძალიან ხელს უწყობს მათ პოპულარიზაციაში. აქედან გამომდინარე ვისურვებდი, რომ სხვა ბევრი მრავალი ასეთი ფესტივალი ტარდებოდეს. მე წარმოვადგენ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის სანთელი საჩხერის რაიონიდან დავარგენოცვალე. გემო ფესტში უკვე მე-13 ვიღებთ მონაწილეობას. ძალიან კარგი ასეთი ფესტივალები ჩვენნაირი მეწარმეებისთვის, რომ რეალიზაცია გაუკეთოთ ჩვენ პროდუქტთა პოპულარიზაცია. ნამდვილად სასიამოვნოა ასეთი კარგი დღეები რო იქნება. მე ვარ მცირე მეწარმე, ანეს მოჩები, ვაკეთებ მოჩებს და დუბაის შოკოლადს და წარმოდგენილი ვარ ყლაპის მოჩით, რომელიც ვფიქრობ, რომ პირველად არის საქართველოში ქართული მოჩი. განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, ცნობადი ხდება ჩემი ნაწარმი ნაკეთობები და ვფიქრობ, რომ რაიონულ მაკეთებ მცირე მეწარმეებისთვის ეს იქნება შანსი, რომ ბევრმა ხალხმა გაიცნოს. ეს არის ქართული კომპანია ჩაროზი. ყველაფერი აბსოლუტურად არის ქართული, ნატურალური. ძირითადად გვაქვს რაჭის ნიგოზი, ლეჩხუმის ქლიავი, შავი ქლიავი ნიგზით. ეს არის ჩარო, ჩვენი ბრენდის სახე, ასე რომ ვთქვათ. თათარა დამატებული სხვადასხვა კენკროვანი არომატებით. ტრადიციულად კურორტის საირმე ბეიქერის ნაწარმით არის წარმოდგენილი გემო ფესტზე. ყოველწლიურად თანამშრომლობთ ამ პროექტთან. იქედან გამომდინარე, რომ საირმის საცხობის უნიკალური პროდუქცია ძირითადად მხოლოდ კურორტზე არის ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის, მსგავსი ღონისძიებები და ჩვენი ჩართულობა ამ ღონისძიებებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ფართო მასამ გაიცნოს იმ ნაწარმის შესახებ, რასაც ვაწარმოებთ კურორტ საირმეზე, საირმის საცხობში. ახალ ბიზნესებს ვეტყოდი, რომ ბევრი იშრომონ, არ დანებდნენ, იყვნენ თამავები იდეებში და აუცილებლად მე როგორც მომხმარებელი დიდი სიამოვნებით შევხვდები ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდება და მართლაც რომ ქუთაისმა უნდა უმასპინძლოს ასეთ ღონისძიებებს. ჩვენ ვართ პურის სახლი თავთუხი, წარმოვადგენთ ქართული ხორბლის სეხვილი პურის ქვილის პურეულს, ასევე გვაქვს ტკბილეულობა, ჯანსაღი და გემრიელი პროდუქცია. მოხარული ვართ, რომ ასეთი ღონისძიებები ტარდება, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია მცირე მეწარმეების ცნობადობის ამაღლებისათვის. მე უკვე მეორედ ვესწრები ასეთ ღონისძიებას და როცა იქ ჩატარდება, კიდევ დავესწრები დიდი სიამოვნებით. ჩვენ ვართ ეფექტი რამისოს წარმომადგენელი, სპირალად გამოვდივართ წელს და ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ცნობადობა უფრო ამაღლებული იყოს საზოგადოებაში. რას უსურვებთ სხვებს, ვინც
წარწყდები არიან? აუცილებლად უნდა მიიღონ მონაწილეობა და ესეთი ძალიან ბევრი აქტიური დღეები გვჭირდება, რომ გავლად იყოს მოკლედ რა, სხვა დღეებშიც. ჩვენ ვართ თერჯოლის რაიონის სოფელი ეწრიდან, ვაწარმოებთ ორგანულ პროდუქტებს, ძირითადად ჩაი და დაძველებული ყველი, ქვევში დაძველებული ჩაის ბოთლებში გამოყვანილი. გვაქვს 4 სახეობის ამჟამად თეთრი, მწვანე, შავი და აკაციის ყვავილთან ერთად კიდე ახალი პროდუქტი. გემოფესტს, რა ვიცი, ყოველთვის ვღებულობთ მონაწილეობას, შარშანაც ვიყავით სხვადასხვა ძალიან მაყოფილი ვარ და წეს დიდი სიხარულით წამოვედით. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერ გაცნობიტი ხასიათი უნდა გაიგოს ადამიანმა, როდის სად რა კეთდება, ჩვენ მით უმეტეს იმერეთში ბევრი მწარმოებელი ვერ ვართ, მაგრამ ძირითადად ორგანულ პროდუქტებს აწარმოებენ და ძალიან საინტერესოა და თვითონ მწარმოებლისთვისაც საინტერესოა, რომ გაიცნოს ხალხმა, რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ მარანი ხაჟალია, სოფელ გეგუთში არის ჩვენი საოჯახო ტიპის მარანი. წარმოვადგენთ როგორც იმერულ, ასევე კახური ყურძნისგან დამზადებულ ღვინოებს. გემოფესტზე ვართ უკვე მეორედ და ვთვლი, რომ ჩვენსავით პატარა მარნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი დიდი გამოფენები. რომ წარმოვადგინოთ ჩვენი ღვინოები, გავაცნოთ მომხმარებელს როგორ მზადდება ღვინო, როგორ ხდება მისი შეფუთვა, ეტიკეტირება, ყურძნის მოვლა თუნდაც და ასე შემდეგ. ცნობადობის ამაღლება არის ერთ-ერთი წინაპირობა, რისთვისაც ჩვენ აქ ვართ. ცნობადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მით უმეტეს, რომ საქართველოში ძალიან ბევრი მცირე მარანი არის, რომელსაც ჭირდება ცნობადობის ამაღლება და თავისი პროდუქციით სარგებლობის მიღება. დღეს არის იმერული გემოების ზეიმის საოცარი განწყობა. საოცარი სტუმრიანობა და მასპინძლობა იმერეთს რო შეეფერება და მთელი გულით რომ მასპინძლობ და მთელი გულით რომ ხიარულობ, ის ფესტივალია ეს და ძალიან დიდი მადლობა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რომ ქუთაისში გვაცოცხლებს ამ დღეებში. რაღაცნაირად სულიად შაბერილი ამ ქალაქს ამ დროს. ყველაზე მნიშვნელოვანია რომ გავაცნოთ იმერული სტუმართ მასპინძლობა, ეს სიგიჟე, ნამდვილი არარეალური ემოცია, რომელსაც აისებ უზიარებთ ერთმანეთს და ამას ტურისტი გრძნობს და ეს გვაქვს მარტო ამ ქალაქში. მე ესე მგონია ასეთი სიძლიერი. ყველა ქალაქი რა თქმა უნდა არავის ვაკლებთ, მაგრამ ქუთაისი მაინც სხვა ამბავი.